Օրի օկրոս ერთი վերցხლის და სამი ბრინჯაოს медლით დაასრულეს გორის ავთანდილ შოშიაშვილის სახელობის კრივი სპეციალიზირებული სპორტული სკოლის და ვარიანის გიორგი კანდელაკის სახელობის კრივი სკოლის მოკრივეებმა ჭაბუკთა შორის ფოჩში გამართული საქართველოს ჩემპიონატი. ჩემპიონები გორელი დავით ნიქაბაძე და ლევან დემურავი გახდნენ ტურნირის გამარჯვებულებსა და პრიზიორებს შესაბამისი სინჯის медლებთან ერთად თასები და სიგელები გადაედით. Çatarda საქართველოს ჩემპიონატი ქალაქ ფოთში ჩავატარე 4 ბრძოლა. 4-ვე მოვიგე, გამირჩირდა 2 ბრძოლა, ნახევარფინალი და ფინალი, მაგრამ ჩემი მომზადების ხარჯზე დავამარცხე. ახლა დაკომპლექტდება საქართველოს ნაკრები, რისთვისაც მომზადებით ევროპის ჩემპიონატისთვის. 2-ვე ბრძოლა იყო რთული და სამომავლო გეგმები მაქვს, რომ მოემზადო შემდეგ საქართველოსთვის და აუღო ოქროს მედალი. ჩემი წლევანდელი მიზანი არის ევროპის ჩემპიონატზე მონაწილეობის მიღება და რა თქმა უნდა შედეგის გაკეთება. რათა ვასახელო გორი? Ну 5 აპრილს ჩატარდა ქალაქ ფოთში საქართველოს პირველობა ჭაბუკ მოკრებთა შორის, სადაც მიიღო ჩემმა სკოლის ნაკრებმა მონაწილეობა და საკმაოდ კარგად გამოვიდა გუნდი. 2 პირველი ადგილი, 2 მესამე ადგილი. Çempiyonerbi gahtnen David Nikabadze 42 kilogramshi da Levan Demurovi 44 kilogram tsomit kategoriashi. Kargi mokrivebi gamochnen akhali sakhebis vikhilet inda gamoqo cheni skoli da Levan Demurovi da David Nikabadzes bzolebi orive moipo pirveli adgili ori shemdegas ser mokhon sakartvelos nakrebshi da septembrshi moatsilebas miigeben Evropis pirvelobas romelis gaimarteba İtalya'ya şimdi.